შესურეთი გუდამაყარი. ესეც ადგილებია, რომელიც ევროპკარ ჯორჯიამ ანსამბლ დიდგორთან ერთად კამპანიის შენგელოდება ფარგლებში მოინახულა. დეგეტა მოტორსის ჯგუფის წევრი კომპანიის ევროპკარ ჯორჯიას ინიციატივით მთელი ქვეყნის მასშტაბით მოგზაურობა და საქართველოს ტურისტული ადგილების გაცნობა ზამთრის მიწურულს გუდამაყრით დაიწყო და წლის ბოლოს ტაო კლარჯეთში დასრულდა. Ჯეთის სახით თელ სოფლიოს და საქართველოს მინდა ვაჩვენოთ უნიკალური ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლები, რომელიც თარიღდება 19-10 საუკუნით და წარმოადგენს საქართველოს კულტურის განუყოფელ ნაწილს. ჯეთი საქართველოს ისტორიული მხარეა, რომელიც ამჟამად თურქეთის ტერიტორიაზე მდებარეობს. ეს სახელწოდება მხარის ორი მნიშვნელოვანი თემის, ტაოსა და კლარჯეთის გამოეწოდა, თუმცა ის სინამდვილეში გაცილებით ვრცელ ტერიტორიას მოიცავს. მოგზაურებს ტურის განმავლობაში საშუალება ჰქონდათ მოენახულებინათ მნიშვნელოვანი ისტორიულ-კულტურული ადგილები: ხანცთა, ოშკი, ხახული, იშხანი, ბანა, ოთხთა და ციხესიმაგრეები, რომელიც ადგილობრივ დიდგვაროვნებს ეკუთვნოდათ. ეს არის ევროპკარ ჯორჯიასა და ანსამბლ დიდგორის ერთობლივი პროექტი შენგელოდება აღმოაჩინეს საქართველოს ფარგლებში, რომელიც დასრულდა ტაო კლარჯეთში მოგზაურობით. ზოგადად ტაო კლარჯეთი ქართველებისთვის ერთ-ერთი საყვარელი ადგილი არის, აქ მოდის უამრავი ქართველი ტურისტი, მათ შორის უცხოელი. ეს არის ქართველისთვის დიდი საგანმანათლებლო კულტურული და სულიერი კერა. თითოეულ ტაძარს აქვს განსაკუთრებული ისტორია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ადგილობრივი ქართველებისთვისაც. ეს არის მოსალოცი ადგილი პილიგრიმებისთვისაც და მათ შორის თავის ლანდშაფტიდან და გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე განსაკუთრებული სანახაობაც. აქ სანახავი ნამდვილად ბევრია, მაგრამ არის ადგილები, რომლებიც არ უნდა გამოტოვოთ, რადგან თქვენზე წარუშლელ შთაბეჭდილებას დატოვებს. მაგალითად, ოშკი, რომელიც 19 საუკუნის ძეგლს წარმოადგენს და ამჟამად იქ რესტავრაცია მიმდინარეობს. შემორჩენილი ფრაგმენტები, წარწერები, ფრესკები თავატყობიან ტაძრის ისტორიას და ხაზს უსვამენ მის მნიშვნელობას. რომელიც 16 საუკუნეში ოსმალეთის მიერ სამხრეთ საქართველოს დაპყრობის შემდეგ მეჩეთად გადაკეთდა და სწორედ ასე შეძლო დანგრევას გადარჩენოდა. მონასტრის დაარსება გრიგოლ ხანძთელის სახელს უკავშირდება, რომელიც დროთა განმავლობაში ქართული მწიგნობრობისა და განათლების უმნიშვნელოვანეს ცენტრად იქცა. ხანძთის კომპლექსი მთის კალთებზეა განლაგებული, რომლის დიდი ნაწილი განადგურებულია, ხოლო ის, რაც ჯერ კიდევ შემორჩა, ინგრევა. ამაში დრო, გარემო პირობები, ადგილობრივი მწყემსები და განძის მაძიებლები უწყობენ ხელს. ჩვენ გავიარეთ საკმაოდ რთული გზა იმისთვის, რომ მოვსულიყავით ხანძთაში. სწორედ ესი ახასიათებს გიორგი მერჩულე გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას, რომ კლდე იგი ხანძთის უფიცხლეს არს, უფრო ის მათ უდაბნოთა კლარჯეთისასა. თუმცა ეს დაბრკოლება არ წარმოადგენს ქართველებისთვის რაღაც ისეთ გადაულახო პრობლემას, მიუხედავად ამისა მაინც უამრავი მომლოცველი სტუმრობს ხანძთას როგორც აღნიშნე და კომპანიების მხრიდან აქტიური ჩართულობა იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად პოპულარული გახდეს ეს ტერიტორია, ეს კულტურული ძეგლები ჩვენი მომავალი თაობისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და წინგადად გოლინაბიჯია. იშხანი მონასტერი, სადაც მესტიის სახარების სახელით ცნობილი სახარება გადაიწერა. თურქეთისა და საქართველოს სახელმწიფოებს შორის მოლაპარაკებების შედეგად იშხანში სარესტავრაციო სამუშაოები ჩატარდა. მართალია, ჯერჯერობით იშხნის კარი დამთვალიერებლისთვის არ გაღებულა, თუმცა უახლოეს მომავალში სამუშაოების სრულად დამთავრების შემდეგ მუზეუმად ქცეული ტაძრის მონახულებას ყველა შეძლებს. Shabbat shalom.
ბუჩკის ხახულისა და იშხნის შემდეგ 4-ta ამxarეში მეოთხე ყველაზე დიდი ტაძარი იყო. კომპლექსი ისტორიულ პარხალში, დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე მდებარეობს და გარდა მთავარი ტაძრისა შემორჩენილია სატრაპეზო და სემინარია. კამპანიის ფარგლებში მნიშვნელოვანი როლი ჰქონდა ქართულ ხალხურ ფოლკლორს. სწორედ ამიტომ მთელი მოგზაურობის განმავლობაში ანსამბლი დიდგორი სხვადასხვა კუთხეში თითოეული ოჯახისთვის კონცერტებს მართავდა. ტაო-კლარჯეთში ევროპკართან ერთად მოგზაურობის დასრულებას კი სიმბოლური ხასიათი ჰქონდა. ეს პროექტი შეგელოდება ჩვენ განახორციელეთ ევროპკართან ერთად, რომელიც ესე იგი გაცნობ იდეის გაცნობის დღიდან ესე თქვა თვალნათლივ დავინახეთ როგორ შეესხა ხორცი და ჩვენ ამით ძალიან ვამაყობთ ანსამბლ დიდგორი. ჩვენი მოგზაურობის ტაო-კლარჯეთში დასრულება არის სიმბოლური, იმიტომ რომ ჩვენ გარდა ხალხური სიმღერებისა ვართ მგალობელთა გუნდი და როგორც ყველას ძალიან კარგად მოგვეხსენება მონასტრული ცხოვრება და ზოგადად ეს საოცარი ძეგლები რომელიც აქ არის ყოველთვის და ზოგადად კერა იყო გალობის ტაო-კლარჯეთი და ჩვენთვის ძალიან საამაყოა და ძალიან ესე ვთქვათ მნიშვნელოვანია რომ ამ ტაძრებში ვაჟღერებს ქართულ გალობას დღეს 21 საუკუნეში. მოგზაურობა ტაო-კლარჯეთში ბანასთან დასრულდა. ეს არის ბორცვზე აგებული ტაძარი, რომელიც საეკლესიო კომპლექსთან ერთად მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი ცენტრიც იყო. შენობა რუსეთ-თურქეთის ომის დროს მნიშვნელოვნად დაზიანდა და სამწუხაროდ დღეს მისგან მხოლოდ ნანგრევებია შემორჩენილი. ჯორჯია 2018 წლიდან წარმოადგენს ავტომობილების გაქირავების საერთაშორისო ფრენს. მას როგორც საერთაშორისო კომპანიის წევრს შესაძლებლობა აქვს საქართველოს უნიკალური ტურისტული ადგილების პოპულარიზაცია ქვეყნის ფარგლებს გარეთ მოახდინოს. რაც შეიძლება მეტ ადამიანს მიაწვდინოს ხმა და გაუღვიოს ინტერესი თითქმის მივიწყებული ადგილების მიმართ. ევროპკარი ახლავთ ავტომობილების გაქირავების საერთაშორისო ფრენდი. შესაბამისად ჩვენ გვაქვს საშუალება თითქმის მთელ სოფლიოს გავაცნოთ საქართველოს. ჩვენ სოციალურ პასუხისმგებლობას მიგვაჩნია ხელი შევუწყოთ საქართველოს საერთაშორისო და ადგილობრივი ტურიზმის განვითარებას. საქართველოს სოფლიოში ცნობილია როგორც ღვინის სამშობლო და ცნობილია მისი უნიკალური გასტრონომიული კულტურა. თუმცა ჩვენ გადავწყვიტეთ რომ საქართველო წარმოგვეჩინა როგორც უნიკალური პოლიფონიის თისა და ბარის ადათის და წესჩვეულებების სამშობლო. ევროპკარ ჯორჯიასა და ანსამბლ დიდგორის ერთობლივი კამპანიის შენგელოდება მიზანი საქართველოს ტურისტული ადგილების პოპულარიზაცია და რეგიონში მოსახლეობის დახმარება იყო. კერძო კომპანიების მხრიდან სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში წარმოებული კამპანიები ადგილობრივი კულტურის გაცნობას და საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებას უწყობს ხელს.